ვარ ადრია სიბაშვილი 91 წლისა და 4 თვისა. ჩემი ოჯახი იყო მომღერალთა ოჯახი. Papa 6 წელს თავად მა ყარალაშვილმა წაიყვანა და თავის ოჯახში გაზარდა. არ ახალდა არც ზედა არც ბაბა, არც წინაპარი ახსოვდა არავინ. ის პირველი ამღერება სიზმარით მახსოვს, იმიტომ რომ ის აიქით მეორე შენობად გაიქით. მამაჩემი საშინებული ის ახალს. და ძალიან ზოგჯერ იყო შევთქვა, რომ მაშინ თელავიდან ფაიტონები დადიოდა და ლეიკები და შემოვიდოდა მოხარშული ქათმის ძედლები, შემოვიდოდა მე წვადე, სამწვადე ხორცი, შემოვიდოდა რაღაცები და ის ხედავ მღეროდით. ზე ჩვენ დაიწყებდა ხოლმე ჩემს. მამაჩემს აყვადით 4 ვაჟი. და ყველა მღეროდით და მაგალითად მე ისეთი ნიჭი მქონდა ბასტრაბახში ჩავმართვეთ, რომ ორჯერ მოუსვედი პატეფონის სივას ფირფიტებს სიმღერას და უკვე შევედო მომღერალი. Ну 20 კილო 20 25 კილომეტრია თელავამდე. და მას გავდიოდი 4-5 საათში. და იდეათ დიდი იყო ენთუზიაზმი ჩემში, რომ არაფრად არ ამთვლიდი, მაგალითად საჭმელს ჭამას მოასწრებდი, არ მოასწრებდი. ანდრო პაპა. როგორ ახარ ანდრო პაპა? ერთი წყალობით. კარგად ახარ. გილოცავ ახალ წელს. ეს გილოსო. რა ვაზდა ეს არის? შობა ახაც ეს გილოსო. ეს გილოსო. მე თვითონ რა ვაზდა გასწროს. ედიერატეთ ჩამტილათ. როგორ ძანდები? ანუ შაიშ, ისედა ვერ სიყალობით. ზენდიორის. სიმღერის ხასიათი ხომ ხარ? უბაგისეთ არც მიცხორია და ვერ შეცხორეთ. შევიდეთ ანდრო პაპა. მიდი, მიდი ძანი. შენ მოვიდეთ ახლა თელავის თეატრში, ხო ანდრო პაპა? დიახ. სადაც შენ დადიხარ ხოლმე და ასწავლე. მოგესალმებით, როგორ ძანდებით? ანდრო პაპა, რამდენჯერ ატარებ ხოლმე რეპეტიციას? ეხლა მე მყავს აი ეგეთი მოდაკრეფი ხალხი, რომლებიც ეს არავითარი შემოსავალი წყარო არ აქვთ. და კერძო სახელმწიფოებს დადია სამუშაოზე. კი ბატონო. როდესაც ძალიან მაშინ იკრიბებით თქვენ. მაშინ ვიკრიბებით ხან საღამოს 6:00-ზე ვიზღებთ და 7-8 საათამდე ვეცადი. მაგრამ აი ახალგაზრდები არიან აქ, რომელიც მე ვიცი რომ დიდი ხანი უკვე თქვენთან სწავლობენ, ხო? არა, შემთხვევით ისეთი ახლა ეს არის როდესაც შედარებ ახალგაზრდა და ის არის. ვიშენ ახალგაზრდა არ არის? ხო, ანუ სიმღერა. კარგი, მოდი დავიწყოთ მაშინ რეპეტიცია, ხო, ანდრო პაპა? დავძადით აქ და და ასეთ ჩანაფიქრი მქონდა. საერთოდ 2000 წელს ჯერ როკეთ გამოსული არ ვიყავი, რომ არტარაში ჩვენთან მოვიდნენ ერქვარიზე, ვაზზე და ღვინოზე და ურზეზე. ერთი სიმღერა ვერც ვერ ჩავიწერეთ. ვაა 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 სიძირით ნადარდა მოკვდებინე შენ ზირშიო ელი ვარ მხნე და ჯიშია
ეხლა რა შევოცებო? რატო არ გამქონდა დამე მუსიკალური განათლება? კიდე რომ ეხლა სანატო სისტემას არ ვიცნობ, არა ვარ კიდე იმ განათლებისა, რომ მუსიკალური განათლება რომ მიმეღობე. ესე ცუდი ის არ ვიქნებოდი კომპოზიტორი, ცუდი მუსიკოსი არ ვიქნებოდი. უფრო მეც გავაკეთებდი და ეს ქმნა ჩემი სურვილის ასრულება.